ერთი, ორი. წავიდა. ა რა გინდა ჩუჩუმი რატო? დახურე. ერთი, ეგრევე რაღაცა ბუზული. ერთი, ორი. წავიდა. ნახება ხარ? გასინა, დირიჭიკა. ეს არის გვერდი. ეს არის. ზაზუშ! სადაგარ კაცო ბოდი რა. აა! მეტი რა დაგარწყარი ხარ, რა გავაკეთო? დამარტე. ორი ტიპი. შეიძლება რა. აოქნა ვერ ვიცი. რა და არ ვიცი. ეგ რაშუაში. არა, გიწავ და დიბილი დაფიცენ. ამაზე ვარ კონცენტრირებული. არ მოგწია ეგეთი. სულ ესე გამიშვი. ერთი წაი, აი, აი. მაკამერა, ბაჩური გამიიყო. ასე დაუდგები როგორ იქნება. გოგო, არ დაფიცე. მიდის. 7 საბები 1 2. ჩუმე. 1 2. დავიდა. არა, არა, თავიდან. რა თავოს იმას ხო? თაზა და მე ვიგადა. გოგო. ან მithვავს ეგ, თავს. 1 2 წავიდა. დაცუ! დაცა! რატო ხარ რატო მოდი რა? დაწო, ეხვეწები შუმახა ბავშვებს ვაძინებს. სამადაჭი. აუცილებლად ხო, ხო. მეუნები ვარი, არ მითხრა, თორე მოხსნის ძიძობი და. არა, არა, მო, მო. რატო ფის ვაწვევინე? მოდი, რა კარგო ფის აწვევინე? ოცი შინდალიყო. მო არა გა. შეაწვევინო წინდა რა, წინდა. ყველაფერი გვი. ყველაფერი გვი. ნახავ მის წინდა, მოდი. ნაგავი მოდი, კაცო, რა შენ გავიგოჩოს? ეგონ შენ ბოდოჟანი. და ხარო საფაბურში გალერე, ბავშვებთან გამე პარლამენტში. ხო და შეუბერო სანამ დაშხხევია ბოლოს. ლაზუმში. ო. რა სტარბი ხარ გამაგებია? რა შეგავარდა? რა შე? აა. რა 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 აქ ჩვენს შეკრებებს, ეს შეკრებები ჩვენ აგვაშენებს და დაგვაქცევს გებიცები რა. განმეორდა დაყვასყვაზე და პარკამდე თაზოვარ და არა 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 მაკამერა? კი.
ხანძი. აბა გამოიდენა მეორე ჩემს. 713 ერთი საფ. ესებს წაიდა აი ჩადე. Gina! Amigo, did you check that in the box? Oh, guy do. Abara. Oh, guy do. Wow. Ay var ga rasige. Ra janda basige. Oh. Bicho. Bigis bicho. Mi pas tu khene. Iso, midiso. Es mi gara. Es tsai. შეგვიძლია